მოგესალმებით მეგობრებო, ეს ვიდეო იქნება ძალიან საინტერესო. ამ ვიდეოს ჩვენ ვივაჭრებთ ფიუჩერზე. ახლა იქნება ონლაინ ვაჭრობა და შევეცდები მოკლე დროის განმავლობაში ვიშოვო რაც შეიძლება მაქსიმუმი ჩემი დეპოზიტებიდან. ჩვენ ვივაჭრებთ ახლა 20 წუთის განმავლობაში, ტელეფონზე დავინიშნავ 20 წუთს და ამ 20 წუთში შევხედავთ მოვიგებთ რამეს თუ წავაგებთ რამეს. შეგახსენებთ, ეს არის ონლაინ ვაჭრობა, ჯერჯერობით არც მე არ ვიცი რეზულტატი, შესაბამისად კონტენტად ვივაჭებ ლაივში, ასე რომ ვთქვათ, უბრალოდ ეს ვიდეო მოგვიანებით შეიძლება გამოვიდეს არხზე, მაგრამ თან ვიღებ და თან ვაჭრობ, ასე რომ ვთქვათ. Да, ეხა თუმცა თან ვიპოვე, მოდით. ეს კაი სიტუაციას მე როგორც შევატყვი აი ტრეიდინგ ვიუზე გადავედი და მატიქსზე არის ერთ-ერთი სიტუაცია შეიძლება ასე ვთქვათ, იყოს ქვემოთ წამოსვლა, მოდით დავდოთ ვარემ ფსონი და შემდეგ ახსნე ასე ვთქვათ რა ხდება. რაც ხდება გრაფიკზე. მოდით მატიქ და დავდოთ ქვემოთ წამოსვლაზე ფსონი. იმედია, ჩემი თავი არ შემიშლის ხელს, არ მიშლის. მოდით ახლა დავდოთ ჩვენ ანუ საერთო ბაზარზე, საერთო ბაზარზე, როგორ ანუ ლიმიტირებული ფსონი არ დავაყენოთ და დავდოთ როგორც არის ასე ვთქვათ ეხლანდელი ფასი იმ ეტაპზე დავდოთ ნიშნულზე. ოდე გახსნის ახლა. აი გაგვიხსნა და მოდით დავდოთ დაახლოებით 1 დოლარის მასშტაბი იქნება, მე ვეძებ 20 მხრით, ვდებ იზოლირებულ თანხას, ანუ იზოლირებულად არის და იქნება ასე ვთქვათ ისეთი მომენტი, რომ მე წავაგო სიტყვაზე მთლიანი დეპოზიტი ჩემი დადებულიდან და დავდოთ ქვემოთ წამოსვლაზე. აი აქ არ მიჩვენებს მე სამწუხაროდ რა ეტაპზე მაქვს დადებული ფსონი, მაგრამ ასე ვთქვათ შეიძლება ქვემოთ ჩამოვიდეთ და ვიანგარიშოთ. მოდით აქ დავაყენოთ მაინც ჩვენ რა ეტაპზე ფსონი დადებული, რომ მაინც ვიცოდეთ. აი დაახლოებით ამ ეტაპზე დავდებით ფსონი. მოდი ეს გავაკეთოთ სხვა ფერის, გავაკეთოთ მოდი ლურჯად და ვიცოდეთ რომ ამ ეტაპზე გვაქვს დადებული, ეს ცოტა ცუდად გამოიყურება, მოდით გავაკეთოთ ცოტა აი ასეთი ფერი. და თან დავინიშნოთ წამზომი, მოდით. აი მიდი ახედავთ. დავინიშნე წამზომი და შევეცდები ამ 20 წუთის განმავლობაში ვიშომო რაიმე ფიუჩერსზე. მინიმუმი დეპოზიტებიდან ასე ვთქვათ. მოდით ახლა ავხსნათ ჩვენი დადებული ფსონი. ჯერჯერობით ვნახოთ რამდენი დავდებით. აი როგორც ხედავთ, მხრებით არის დადებული 30, ანუ ეს პროცენტები აკლდება, შემდეგ 28 დარჩა და ასე ვთქვათ, ჩემი ნამდვილი თანხა არის დადებული დოლარი და 43. მოდით ახლა ტრეიდინგ ვიუზე გადავიდეთ და აქ ავხსნათ ჩვენი ფსონი. აი როგორც ხედავთ, იყო ჰორიზონტალური ხაზი ზემოთ. რა თქმა უნდა, ეს კარგ მომენტში არ აქვს დადებული, უფრო მაღლა რომ დაგვედო უფრო კარგი არის, მაგრამ როგორც ხედავთ, ანუ პირველ შემთხვევაში აი აქედან მოხდა ქვემოთ წამოსვლა ამ ხაზიდან, აი შემდეგ მეორედაც მოვიდა და ეხლაც შეიძლება მოხდეს ქვემოთ წამოსვლა და შესაბამისად მეც აი ამ ანალიზზე დავდები, რომ ქვემოთ წამოვა ეხლა აქედან გრაფიკი. ნახოთ ახლა რამდენი პროცენტები შეიძლება მოვიგოთ, ანუ რამდენი პროცენტი არის ასე ვთქვათ, ვარდნისა ასე ვთქვათ პერსპექტივა, აი როგორც ვთქვათ, ძალიან დიდზე დაეცა, მაგრამ მე ამ ხელა პროცენტებზე სავარაუდოდ ვერ მოვასწრებ, დაახლოებით 7-8% ამოღება შეგვიძლია. მოდით ახლა აი აქ გადავზომოთ. დაახლოებით 7-8% იქნება 75 ცენტზე, ანუ დოლარი და 75-ზე, მაგრამ სავარაუდოდ მე ამ ხელაზე არ დაველოდები, თან 20 წუთში ჩემი აზრით ამ ხელაზე არ დაეცემა. მოდით აქ მომავალში დავაყენოთ stop loss-ი. და თან აღიხსნით რა არის stop loss-ი. აი თქვენ თუ stop loss-ის დაყენება გინდათ, აი გაქვთ ფსონი გახსნილი, ხო? და არც take profit-ის დაყენება არის, არც stop loss-ის. აი ამ ფსონის სულ ბოლოში გამოდიხართ, დაკაწერია, ან ფანქარია ხატია. შემდეგ აძლევთ აი ამ ფანქარს და აქ შეგიძლიათ დააყენოთ take profit-ი. აი სიტყვაზე მე მინდა take profit-ი დავაყენო 1 დოლარზე და 50 ცენტზე. და როგორც ხედავთ, 6 დოლარს მოვიგებ ამ შემთხვევაში, თუ მართლა ჩამოვიდა დოლარზე და 50 ცენტზე მატიკის გრაფიკი, მაგრამ მე take profit-ი არ მინდა ეხა. მე ვაყენებ stop loss, დავაყენოთ stop loss-ი მოდით დოლარზე და
აი ამისევით რომ იყოს, მოდით ნახოთ რამდენზე არის. $1 და 98-ზე ნახოთ რამდენი იქნება ჩვენი წაგება. 95 ცენტი ამდენი არ გვინდა. $1-ზე და 95-ზე ნახოთ 50 ცენტი, კარგი, 50 ცენტი იყოს. და დავალოთ ახლა ამსონის დასასრულს, მე ალბათ ვიდეოს დავასტუმებ და დავბრუნდები ამსონის დასასრულისკენ, მაგრამ თუ ასე ვთქვათ, რაიმე მექნება სათქმელი, აუცილებლად ჩავთავ ვიდეოს და გავაგრძელებ ასე ვთქვათ საუბარს. ახლა კი დავასტუმებ საუბრობ ვიდეოს, დაგვრჩა აი 17 წუთი, როგორც ხედავთ. თუ ხედავთ აი ვერ გებულობთ, თუ ხედავთ, დაგვრჩა 17 წუთზე ნაკლები. და უკვე ჩვენი ფსონი ცოტათი პლუსში მიდის. მოკლედ დაგიბრუნდით, ჯერჯერობით არ გასულა დრო და გადავწყვიტე რომ BNB-ზეც დავდო ფსონი. აი ძალიან ცუდად გიდავშვებთ, იმიტომ რომ უკვე წამოვიდა ქვემოთ გრაფიკი, მაგრამ მაინც დავდოთ მოდით ფსონი, იმიტომ რომ შეიძლება ისევ ჩამოვიდეს ქვემოთ. არ დაგვიდო ფსონი თუ რა ხდება. დავდოთ. დაგვიდო. და მოდი ახლა ზავარენოთ. stop loss-ი. აი აქ რომ დამედო დაახლოებით $657-ზე უკვე კარგი იქნებოდა. უკვე კარგი მოძრაობას დავიჭერდი, მაგრამ გვიან შემოვედით. არაუშავ ჩემი აზრით, თუ იქნება რამე, იქნება თუ არა და რაც იქნება იმას დავწერთ. დავაგენოთ მოდი 59-ზე და დავაგებთ 20 ცენტს ამსონი რა რამე იყოს, მოდი 50-ზე დავაგენოთ 650 და დავაგებთ 24 ცენტს რა რამე იყოს ამსონიდან. ამას სოფლაში ჩვენ დაგვრჩა 12 წუთი, 12 წუთი ნახევარი, აი. დრო. 12 წუთი ნახევარი და ნახოთ რა იქნება ამ დროის გასვლის შემდეგ. მოკლედ ახლა დავასტუმებ ვიდეოს, თუ რაიმე საინტერესო ნახე გრაფიკზე ან თუ რაიმე შეიცვალა, აუცილებლად დაგიბრუნდებით. ან დრო თუ გავა, რა თქმა უნდა, დაგიბრუნდებით და ნახავთ რეზულტატს. მოკლედ გიბრუნდებით, მეგობრებო. აი როგორც ხედავთ, დარჩა 5 წუთზე ნაკლები. აი დარჩა თითქმის 5 წუთი და მოდით ახლა დავაყენოთ stop loss-ები ისე რომ არ წავაგოთ ჩვენი ფსონები. აი ამასობაში საიტის გადავწერთ და როგორც ხედავთ, ამომიგდო ჩემი ფსონები და ჩემი stop loss-ები და ჩემი ყველაფერი. მოდი დავაყენოთ ახლა ფსონები ისეთ დონეზე რომ არ წავაგოთ. ანუ ფსონების stop loss-ი უკვე სწორად. Stop loss-ის შეცვლა თქო და შეგიძლიათ მეგობრებო. დავაყენოთ მოდით ახლა ჩვენ $643-ზე იქნება ასე ვთქვათ პლუს 4 ცენტი, ანუ არ წავაგებთ ჩვენს ფსონს. ახლა კი გადმოდივართ მატიკზე და აქ მატიკზე ვაუქმებ ამ stop loss, შემდეგ ვაყენებ ახალ stop loss. მოკლედ ვიდეო გამომერთვა და ვაგრძელებ ახლა. ახლა გადმოდივართ მატიკზე და ვაყენებ მატიკზე stop loss, ახალ stop loss. 1 90. მაგრამ ძალიან ქვევით დავაყენე მგონი stop loss, იმიტომ რომ ახლა ძალიან მალე შეიძლება მოგვიხსნას ჩვენი სონე. იმიტომ რომ ახლოს არის ძალიან. აუ, ახლოს არ არის, იმიტომ რომ ეს 99 გონა უცებ, 98 ყოფილა. და დავველოდეთ ახლა როგორც ხედავთ, დარჩა 3 წუთი. 3 წუთი. ფსონების დამთავრებამდე და მოდით ნახოთ ახლა რამდენის მოგება შეგვიძლია. აქ 25 ცენტი. აქ 4 ცენტი, ანუ ეს stop loss-ებით. ეხლა ვერ მოხსნა, შესაბამისად 30 ცენტზე მეტი მექნება.
მაგრამ აი ერთი მომიხსნა. მატიკის მომიხსნა, მეგობრებო. მატიკის მომიხსნა და მატიკიდან მივიღებთ ჩვენ პლუს 25 ცენტი. ეხლა ველოდებით BNB-ს, ანუ Binance Coins. და ვნახოთ, დაგვჭა დრო 2 წუთი. აი 2 წუთი. კარგად, თუ ხედავთ, იმედია კარგად ხედავთ. 2 წუთი დაგვჭა დრო. მოკლედ მატიკიდან მივიღეთ პლუს 25 ცენტი. და მე მგონი, ხა Binance Coin-ს იქნება ლიკვიდაცია. კი, ლიკვიდაცია არის და თავებოლო მივიღეთ მოდით გავიანგარიშოთ რამდენი. 5.58-ზე დავიწყეთ და დრო კიდევ არ გასულა მეგობრებო. აი კიდევ დარჩა 5.5. тут нахвари где барча. Может, тут нахварში მივიღეთ ჩვენ მოგება. Вот это да венгаришу თქვენთან ერთად. 5 და 67 გვაქვს ახლა. 5 და 67. ხალყოთ. გამოვაკროთ პროცესორები. აი წეს. თავიდან 5 და 77-ს გამოვაკლოთ 5 და 58. 19 ცენტი. ეს გავამრავლოთ. 3 და 10. 3 და 10 არის ახლა დოლარის კურსი. მოკლედ 60 თეთრი მოვიგეთ. ვინმე გაიცინებს რომ 60 თეთრი რა არისო, მაგრამ დამიჯერეთ 60 თეთრი ასეთ დეპოზიტისთვის ძალიან ნორმალური მოგება არის ჩემი აზრით. თუ რა თქმა უნდა $500 იქნებოდა, ეს იქნებოდა 60 ლარი, ხო? $500-ზე მეტი თუ გიქნებოდა და $500-ზე მეტი რომ გვთანგარიშე, შესაბამისად 60 ლარი ცუდი არ არის. ეხლა ძალიან მოდი დროც გავა. მოგვიდეთ ეს ექსპერიმენტი და ვამთავრეთ 18 წუთ ნახევარში. 18 წუთი თქვა, გრუბად, აი 19 თქვით თუ ვინმე. ან მოგვიწიეთ ტრანსლოდინი. მატიკი ვნახოთ როგორ დადის, ანუ მატიკზე კიდევ შეიძლება stop loss ცოტა ზემოთ რომ აგვეწია და უფრო მეტი მოგება მიგვეღო, ანუ დოლარი და 90 დავაყენებ ეს stop loss. აი როგორ შედავთ უკვე რეკავს. რეკავს ტელეფონს. მოკლედ მივიღეთ მოგება, ჩემი აზრით არ არის ცუდი რეზულტატი. და რა ვიცი. თქვენ შეგიძლიათ თქვენ თუ რა თქმა უნდა გადაიტანოთ თუ არ გადაიტანოთ ეს სტრატეგია, შეგიძლიათ თქვენ აიღოთ ან არ აიღოთ. მოკლედ ეს 19 ცენტი რატომ გქონდა მოგება ეხლა ვიაგისით ყველაფერს. აქ როცა ახსნით stop loss-ი, როცა აყენინა stop loss-ი, ცოტა მოგვიანებით ასე ვთქვათ აქტიურდება stop loss-ი, რომ დააფიქსიროთ უფრო მეტი მოგება გიქნებათ და ასევე პროცენტულობა პროცენტულობა აქვს დიდი და შესაბამისად დაახლოებით 27 ცენტი უნდა მოგვეგო, 27-28 ცენტი და მოგვიგო 19 ცენტი სულ რაღაც. ამიტომ ჩემი აზრით 19 ცენტიც არ არის ცუდი. ვისაც გაინტერესებს ასე ვთქვათ ასეთი ვიდეოები, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გავაგზავნებ ასეთი ვიდეოების გადაღებას. თუ რა თქმა უნდა თქვენ გაინტერესებთ. მოკლედ დღეისთვის დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, დახვამდის და მომავალ შეხვედრამდე. ყველა საჭირო ლინკები შეგიძლიათ ნახოთ აღწერაში, ეს არის Binance-ის ბროკერი, Binance-ის ბროკერზე შეგიძლიათ futures-ზე რა თქმა უნდა ივაჭროთ და ასე ვთქვათ, MyCoins-იც არის, შეგიძლიათ MyCoins-ზე გადაფრინდეთ და ინვესტიციები გააკეთოთ, ასე Binance-ც არის ინვესტიციები რა თქმა უნდა და ყველაფერი ასე ვთქვათ, იქნება აღწერაში, შეგიძლიათ აღწერის ლინკებით ესაუბროთ. მოკლედ ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე და კარგად გისურვებთ წარმატებებს.